ჩვენი რაღაცები სტუმარი, მოგესალმებით ბატონო გიორგი. თქვენ დღეს თქვით, რომ დღეს შემოდის 3000-მდე არამიზნობრივი ზარი, ეს იწვევს 112-ის მუშაობის გადატვირთვას და ჰქონდათ სპეციალური მიმართვა. როგორ შეიძლება თქვენი ცენტრი გაუმკლავდეს აი ამ გამოწვევას, გესმით რა ვითარებაა ქვეყანაში? დიდი მადლობა გურა მოწვევისათვის, მივესალმები ტელემაყურებელს. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ისევე როგორც სხვა ყველა დანაყოფი შინაგან საქმეთა სამინისტროსი, რა თქმა უნდა 112-ის განსაკუთრებულ რეჟიმში მუშაობს. კიდევ ერთხელ მინდა გავაკეთო განმარტება, რომ 112 არის გადაუდებელი დახმარების ნომერი. COVID-ის ფარგლებში 112-მა შეიძინა კიდევ ერთი დამატებითი ფუნქცია, რაც ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერ მოქალაქეს, ვისაც აქვს COVID-თან დაკავშირებული სიმპტომატიკა, შეუძლია მომართოს 112-ს. ხოლო კორონავირუსის მართვის პროცესში დაწესებულ წერტილოვან შეზღუდვებსა და დაშვებებზე დაკავშირებულ კითხვებთან მიმართებაში პარალელურად მუშაობს ძალიან ეფექტურად სამთავრობო ცხელი ხაზი 154. ახლა მინდა კიდევ დეტალურად განმარტო მუშაობის სპეციფიკა. ესე იგი, როდესაც მოქალაქე უკავშირდება 112-ს სიმპტომებთან დაკავშირებით, რას აკეთებს 112? 112 მუშაობს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დადგენილი გაიდლაინის მიხედვით და ახდენს კლასიფიკაციას. ანუ შესაბამისი კითხვის მიხედვით დგინდება ეს კონკრეტული ინიციატორი მწვავეა თუ ნაკლებად მწვავე შემთხვევა გვაქვს. თუ კი მწვავე შემთხვევასთან გვაქვს საქმე, ავტომატურ რეჟიმში 112-ის ოპერატორი ახდენს სასწრაფო სამედიცინო დახმარების მობილიზებას. ხოლო სხვა შემთხვევაში, ნაკლებად მწვავე შემთხვევების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს საქმე გადაეცემა ოჯახის ექიმს. თავისთავად ეპიდვითარების გათვალისწინებით ოჯახის ექიმები ძალიან დატვირთულები არიან. მაგრამ ვიდრე ოჯახის ექიმი დაუკავშირდება პაციენტს, ეს პაციენტი რა თქმა უნდა კვლავ მომართავს 112-ს. განმეორებით ზარებს უგულისხმობ ამ შემთხვევაში. მე ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ოჯახის ექიმები მას შემდეგ, რაც ჩვენ მივიღებთ ზარს, აუცილებლად დაუკავშირდებიან პაციენტებს. შეიძლება ეს იმწუთიერი დაკავშირება არ იყოს, მაგრამ აუცილებლად ყველა პაციენტს დაუკავშირდება ოჯახის ექიმი. ახლა რაც შეეხება გადატვირთვას ზოგადად პანდემიის ფარგლებში, ნებისმიერი ანუ მსოფლიო მასშტაბის პრაქტიკა გვიჩვენებს, რომ რა თქმა უნდა კოლცენტრებს აქვთ აქტუალურად წარმოჩენილი ერთი მთავარი პრობლემა. ეს არის არამიზნობრივი ზარები, რასთან დაკავშირებითაც ჩვენ დღეს გავავრცელეთ განცხადება და მთავარი თხოვნა ჩვენი მოქალაქეებისადმი და მე ვისარგებლებ ამ შემთხვევით და თითოეულ მოქალაქეს ვთხოვ, რომ გამოიყენეთ გადაუდებელი დახმარების ნომერი 112 მხოლოდ საჭიროების მართლაც გადაუდებელი აუცილებლობისას. ანუ გასაგებია პრაქტიკულად მოსახლეობას აქვს მოლოდინი, როდესაც მით უმეტეს ჩვენ ხედავთ, რომ ის აფიქსირებს რაღაც პრობლემას და რაღაცა ნაწილი ზოგი ვარდება პანიკაში, აქვს მოლოდინი, რომ ეხა სასწრაფოდ უნდა მიიღოს და ამ რაღაც დახმარება. ამ დროს ქვეყანა არის დიდი და ესეთი არის ათასობით შეტყობინება, როგორც თქვით. თუმცა შეიძლება თუ არა ჩვენი დრო უბრალოდ ამოიწურა, შეიძლება თუ არა თქვათ, რომ მიუხედავად აი ამ გამოწვევისა, მაინც 112 თავის ფუნქციას ასრულებს და იმ რანჟირებას რეალურად შემთხვევებისას ახდენს და ეს სერვისი მოსახლეობას მიეწოდება და პრაქტიკულად ის შემთხვევა არ გვაქვს, რომ უბრალოდ ადამიანები მართლაც წავე შემთხვევა დარჩენილია უყურადღებოდ. მე სრული პასუხისგებლობით მინდა გითხრათ, რომ არც ერთი შემთხვევა არ ყოფილა, როგორც ვრცელდება ეს სამწუხაროდ, როცა მოლოდინის რეჟიმი ყოფილიყო 1 და 2 საათი. მაქსიმალური მოლოდინის რეჟიმი ბოლო დღეების პრაქტიკიდან გამომდინარე არ აღემატება 8 წუთს. რა თქმა უნდა, ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს მოლოდინის რეჟიმიც არიყოს, მაგრამ ჩვენი თხოვნაა მოქალაქეებისადმი, რომ აი ეს მოლოდინის რეჟიმიც რომ არიყოს და რეალურად დროულად მიიღოს იმ მოქალაქემ დახმარება, ვისაც რეალურად ჭირდება, მოქალაქეებმა თავი შეიკავონ არამიზნობრივი ზარებისაგან და დაგვიკავშირდნენ მხოლოდ მაშინ, როდესაც რეალურად ესაჭიროებათ გადაუდებელი დახმარება და როდესაც რეალურად აქვს სიმპტომები. თუ კი მოქალაქეს არა აქვს ეს სიმპტომი და უბრალოდ
კონტაქტში იყო COVID ინფიცირებულ პირთან, ამ შემთხვევაში 112-ში დაკავშირება არ არის საჭირო. რამე თუ ეპიდემიოლოგი მას აუცილებლად დაუკავშირდება, როდესაც მოიკვლევს კონკრეტული ინფიცირებული პირის კონტაქტების. მანამდე შეუძლია მიმართოს თვითიზოლაციას ან დაარღოს 154-ზე. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა თქვენ. განმარტებისთვის. დღეს დღის